გადაცემის უბრალოდ ჩემი რუბრიკის ჩვენი გადაცემის ჩემი რუბრიკის თავარი სტუმარი დღეს იქნება წარმატებული ქართველი მოდელი განსხვავებული გარეგნობის ძალიან ლამაზი და პოპულარული მარიამ სანოგო. ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ ფოტოს, სადაც მას უკეთია ბეჭედი, ჩაკიდებული აქვს ხელი თავის საყვარელ ადამიანზე და სწორედ აი ამ ფოტოთი გავიგეთ ჩვენ რომ მარიამ სანოგო გათხოვილა თუ დაინიშნა თუ გათხოვდა და მოკლედ როგორ შედგა მისი სასიყვარულო ამბავი. მოდი თავად მოდელს ვკითხოთ და მარიამ სანოგო მინდა მოვიწვიო ახლა ჩვენ სტუდიაში. აი მოდის ლამაზი ანადი მარიამ სანოგო და წარმატებული სალამ საყვარელი ხალხი ერთად გამიხარდა ერთ სტუდიაში. როგორ ხარ? კარგად მოკლობა თავად როგორ? ხელი დადე სტუდიაში და ისე გაგძები საუბარი. დახედეთ ბიჭებო და გოგოებო მის ხელს. ხო, აი სწორედ ამ ხელით გვანახი აბა კიდევ ერთხელ ხელი. სწორედ ამ ხელით შევიტყვეთ რომ მარიამა იქორწინა თუ დაინიშნე თუ დაინიშნეთ და ხო ვაპირებთ უკვე შემდეგი ეტაპების ესე გავმოს. მე დავში მოყვება ხო. ვინ არის ის ვისაც დაინიშნე მხოლოდ ხელი ჩანდა იქ და ჩვენ მოვას არ იქ მისი გაცნობა გაგვაცანით თუ შეიძლება. გიორგი ლაშქარაძე არის ესეთი ჩემი მეგობარი პირველ რიგში მეგობარი ამოთანაც ესე რაღაც უცებ მოხდა ყოველფერი. ესეა ქალის და კაცის მეგობრობა ისე თანდება. ზაკი ცდილობდა გამოვეტეხენ თავის გადაცემა. ჩემი ნიკოლოზი? კი. იყავს ცდილობა რაღაც დეტალები ხა მახსოვს რომ მოუყევი კიდე ნიკოლოზი საქმის კურსში. მარიამი ჩემ თელსი გაძლიერებს ჩვენ ორივე პლეხანოველი. გიორგი ჩემ ხელში ესე გამოვიდა გიორგის დედა. მისი დედა და მე მეგობრები ვართ სულთან ნახე რა კატეგორიაში ვარ ნიკოლოზი. მე და კოლეგები ვართ მოგიეროთ. ერთად მუშაობდი და მაშინ მე ძალიან პატარა ვიყავი ნათია ძალიან ახალგაზრდა იყო მოვიკითხავ ახლა უკვე დედა მთილს ჩვენი სტუდიიდან. მარია მოდი მოგვიყევი ხა კარგად რა ეს ამბავი ყოველთვის ძალიან საინტერესო. ხათჯერ გიორგი ძალიან არაორდინალური გარეგნობის ბიჭი ისიც არანაკლებ სიმპათიური და მომხიბვლელი და რაც ქართულ თანამედროვე ახალგაზრდა კაცებს არ ახასიათებთ ულვაში ხათჯერის საკვარეულო ულვაში და და ძალიან უხდება მას და საერთოდ ქართულ კაცს უხდება რა ულვაში ხმამა ჩემი თუ მეყრობს ალბათ ძალიან კმაყოფილი საქართველოს ასევე უხდება ის ფორმა როგორც გააცნო გიორგიმ თავის სიახლე მეგობრებს იმანაც გამოდო ფოტო და დააწერა შისედიეს შისედ თუ აი შედიეს ან შისედიეს ხო აი ახლა არ ხედავს უბრალოდ ხედავ და მაყურებელი ამ ფოტოს რატო გადაწყვეტეთ რომ აი ამ ფორმით მოგვაწოდოთ ინფორმაცია ეს არის ანუ ეს ხა მეგობრებმა რა თქმა უნდა უკვე იცოდნენ რომ როგორც საზოგადოებას ხო ფართო საზოგადოებას უყავდა ისეთი მიღებული ფორმა და ისეთ საყვარელი ფორმა ინსტაგრამზე სოციალურ ქსელში გავთავსეთ სურათები და ესა იმ საღამოს და ხედავთ ქორწილით მიგეგმება საქორწილო კაბით ამბებით პოლიბაში თუ ყავთ არჩეული იცი რა შეა საქმე იქნა გამდინე რაღაც ცოტა ძალიან პევრი ნათესავები ყოველს ყოლას აქეთი კიდენ და ცოტა დიდი პროცესი გამო აი ჯერ კიდე ფიქრის მომენტი გვაქვს და აი ისე მოკლე ვიწროწრეში თუმცა ვიწროწრეში და ვიწროწრეში რა თქმა უნდა რაღაცას ახლა აღნიშნავთ ნამდვილად თუმცა ძაღლი ყავთ უკვე საერთ პირველი შვილი მოდი ესე პირველი შვილი ბიჭი ყავს ბიჭი უკვე ქაულებს კი ნამდვილად და სხვა რამეს ფიქრობთ რა დაგეგმოთ? აი არ ვიცი, ჯერჯერობით ვიჭით ვარ ჩემოფარკულებიდან ნახოთ. აა ჩვენ წინაგადაზე მაშინ და ისა აუცილებლად. წინა წელს ვსაუბრობდით რომ მნიშვნელოვანია რომ გოგო და ბიჭმა ხმა და კაცმა დაგეგმონდა სწორად მივიდნენ ამდით და ნამდვილად ხო აპირებთ რომ აი ესე მივიდეთ. ნუ საერთოდ დაგეგმილი ჯობია ყოველთვის ნამდვილად ყველაფერი ნუ ყოველს ჯანმრთელობისთვის პირველ რიგში. ნახე როგორ ჩამოყალიბებული ახალგაზრდა სტუდიაში. დაგიხარ მეთუ ეს. ნუ ისე საერთოდ დაგეგმილოთ სამომავლო დაუცილებლად დააპირებთ ხეჯერჯერობით ესე ჯერ ბიჭმოუარეთ. ჯერ ბიჭულით რომელიც ძალიან დიდ ყურადღებას ითხოვს მუდმივად. რა ძაღლია მაყურებელსაც უთხარ. პიტბული არის ეს. კი რომელიც ძალიან საყვარელია და ძალიან ცოცხალია და ნუ 6-7-ზე რო იღუძებს უკვე თამაში უნდა და კი ხო სხვა უნდა აღინიშნოს რომ მარიამი ძალიან მრავალმხრივი ადამიანია მის საოპერო შესაძლებლობებით დაწყებული და საოპერო შესაძლებლობა ვერ გადავიტანეთ მე და ჩემმა საახლოებო კი ხო ნუ ის იყო იყო ესეთი ნიჭი მაგრამ ნუ ხა იქიდან გამომდინარე ძალიან დიდი შრომა ჭირდება ამას და მე თვითონაც უბრალოდ არ მინდოდა ალბათ ხა საოპეროს გაკეთება და გააკეთებდი ამას მართლა ეს არის
თუმცა კაცი ძალიან რაღაც ცნობილი ოპერიდან რაიმე სოლოს. Mariam, რადგან ახლა რაღაც დავიწყეთ ჩვენ პროფესიაზე, თქვათ უცნაური იქნებოდა, ვიცი რომ სწავლობ, ხო? კი, კი, ახლა ვარ ბოლო კურსზე, მომთავრებ და ძალიან მიხარია, რომ ეს კორპორაციული კომუნიკაციების მენეჯმენტს ილიას უნივერსიტეტში. რატო გადაწყვიტე რომ ამ პროფესიაზე? ცირა, თავიდან ეს არ მქონდა არჩეული, თავიდან მქონდა ხელოვნების მენეჯმენტი, მაგრამ მე მივხვდი რომ უფრო რაღაცა ვიწრო იყო ძალიან ხელოვნების მენეჯმენტი და ზოგადად უფრო მენეჯმენტის მხრივ წავედი. მასშტაბურად მივდექი ამ საკითხს. ბატონო, ხო, უფრო ესეთ საინტერესო აღმოჩნდა თვითონ საკანიცთან. პარალელურად ხარ მოდელი. ბატონო. ხო და აი ძალიან ხშირად ხოლმე თქვა საქართველოში, არა მხოლოდ საქართველოში, თქვა სოფლიოში წესია რაღაც თუნდაც რაღაც ტოპ მოდელების ზოგიერთი გათხოვების შემდეგ ამ პროფესიას თავს ანებებს. არ ვიცი ის ქმარი ეუბნებათ ესეთ რამეს თუ უბრალოდ ბავშვებს რო აჩენენ მე შესაბამის ფორმაში ვეღარ ბრუნდებია. ნუ ყველაზე არ არის საუბარი. აი შენ შემთხვევაში როგორ არის ეს აბა? რა არის ამ თემაზე იქნა გამომდინარე რომ რაღაც ცოტა ესეთი საკმაოდ განვითარებული ადამიანი არც გვისაუბრია როგორც ესე რაღაც შეიძლება ამე პროფესიას თავი დავანებო. პირიქით გიორგი ყოველთვის ძალიან გვერდში მიდგას და ყოველნაირად ცდილობს რაღაც ხელი შემიწყოს და ძალიან უხარია ჩემ პოლნაირი წინსვლა ყველა სფეროში აბსოლუტურად. შენ ჩვენებებს ესწრება ხოლმე? ისე არის ჩვენებებს რატომღაც ვერ მივიყვანე იქამდე რომ დაესწროს რაღაც აქამდე თვითონ ავიყვანეთ აქამდე. კი კი ეს იყო. ნუ არ უყვარს თვითონ დედათ გარდაღების ცენტრი ყოფნა ესე. ტელევიზორს თუ უყურებს ხოლმე როდესაც? კი, ტელევიზორს ხო შეიძლება მაშინ რაც დავიწყე აქ მუშაობა მაშინ ვიყავ ძალიან ახლო მეგობრები და აი ყოველ გადაცემას ესე იჯდა და მიყვრობდა მე მირეკავდა ხოლმე. შენიშნავს გადაცემა კი, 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 ყოველთვის გამხნევებდა. ყველაფერს ერთად თან მომშვიდებდა, თან მამხნევებდა და ეს და არ მოსწონდა. კი, კი, რა თქმა უნდა, ყველა ობიექტური ცვიმა გამოაცხადეო და არ იყო ცვიმა, კი, კი, არის შეიძლება არაბუნებრივი იყო ნერვიულობდა და შესაძლოა გამხნევოს რა. აი ესე ისე. მარიამ, რა დროს მიხვდით და რომელი მიხვდა პირველი, რომ თქვენ უკვე მეგობრები აღარ იყავით და ცოტა გულთან გემხაჭონებოდა. ალბათ უფრო ერთდროულად მოხდეთ ამ ყველაფერს, ხო, კი, იმიტომ რომ პირველი რაღიცა ყარული შენ თვითონ ნუ ისეთი ისე ხო არა ამაზე არ არის ხარ ამ თვითონ ხომ მაგრამ ნუ ესე გამოვიდა და საერთოდ ნუ ესე ძალიან ეტაპობრივად მოხდა და ძალიან მოულოდნელიც იყო თან რაღაც კარგია კარგია საფუძველი გაქვთ მეგობრობა რაც ყველაზე მთავარია ძალიან ხარია მეც ეს ნამდვილად ანუ ესე იგი რამდენი ხანია ერთად ხართ ერთად ვართ 3-4 თვე ხოლმე ой суе класс деца деца ხალას იყოს და დაფორცინებით yes და კარგია თუ კი ამას გძნობ რომ ეს ესე უნდა იყოს ასეც იქნება დარწმუნდა რამდენი წლის ხარ მარიამ 23 გიორგი ამას ოფაში გაზრდილა მარიამ გიორგი 23 კი კი აი მე ისე მეს ლამ ხელა მახსოვ ხარ მე გიორგი მახსოვს ამ ხელა და ახლა უკვე საუბრობს თავის ოჯახის დაგეგმაზე ბედნიერებაზე კარიერულ წინსვლაზე და ასე შემდეგ ორივე ძალიან ახლო ხართ რაღაც ხელოვნებასთან რაღაცა კულტურული მიმართულება ჩაცმის ძალიან ისეთი ინდივიდუალური სტილი გაქვს აი მეს ხარ გეკმავთ ერთად რაღაცა საქმეცო ერთი გაიხარ რა საყვარელია შეხეთ აი ესეთი მახსოვს მე პირადად ხო ჩვენ ინსტაგრამის შენს ინსტაგრამის ფოტოებს ვათვალიერდი ერთ რაღ მოპოვებული. კი, ყველაფერი, აბა ისე ხო არ დაგხვდებოდით და ესე იგი გადავხედე ჩვენ ინსტაგრამს და რაღაცა მალავდი თითქოს რომ არ მოხვედრილიყავი ყურადღების ცენტრში. ხო, ზოგადად გიორგის როგორც გავიგეთ, არ უყვარს ყურადღების ცენტრში ყოფნა. ხა, ნუ უბრალოდ ისეთი აბარაეგონა მოდელი, ესეთი ცნობილი მოდა, პოპულარული მოდელი რომ მოყავდა ცოლად, რა ეგონა ნეტა ყურადღების ცენტრში ყოფნა თუ არ უყვარს, მაგრამ შენც არ აკეთებდი ამ ურთიერთობების ურთიერთობის აკავშირებას. ძალიან ესეთი პირატული საკითხების გამომზეურება და აქეთან გამომდინარე, ნუ არც მოპირებდით ასეთი და თუ რაღაც ხალხს გაიგო. მე ხა ნელ-ნელა გინდა კიდე იქ რაღაც კარგი სურათი გამოგივა და გინდათ რომ დაგოთ და ესე შემთხვევით აღმოჩნდით სოციალურ მიზეზი რა ყოფილა კარგი სურათი გამოგივა ის კი არა რომ გინდა აი ფილტრი დაადო კი და აი კარგი იყო და მოდი ფარებ кайთ რაღაცა ესე წარმატებები ბედნიერება ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის მადლობა დამატებისთვის თქვენ ხო და მოვიკითხავ გიორგის წარმატებებს გისურვებთ დიდ ბედნიერებას გისურვებთ და რა ვიცი ყოფილი ესე ქონოდეთ როგორც თქვენ გსურთ ძალიან ახლა კი